ბათუმის დრამატული თეატრის 156 თეატრალური სეზონის სპექტაკლი «დღალატი» დაიხურა. ალექსანდრე სუმბათაშვილის პიესის მიხედვით სპექტაკლი რეჟისორმა გიორგი სიხარულიძემ დადგა. სპექტაკლში როგორც ბათუმის დასის წევრები, ასევე მოწვეული მსახიობები მონაწილეობდნენ. ალექსანდრე სუმბათაშვილი იუჟინი, გასული საუკუნის მსახიობი, საზოგადო მოღვაწე და დრამატურგი იყო. ავტორი პიესაში საქართველოს ისტორიის შესახებ გვიამბობს. შენ ახლა მოგეც მმართველობა ქართლისა. ეს იყო ბოლოს წინა პრემიერა ჩვენი ამ სეზონის, გიორგი სიხარულიძემ დადგა რეჟისორმა. შემდეგ გვაქვს ჩვენ გასტროლები თელავში და ამით მოკლე შესვენების შემდეგ კვლავ დავუბრუნდებით ბათუმელ მაყურებელს უკვე ძალიან საინტერესო რეპერტუარით. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ჩვენ მაყურებელს ბათუმს პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ ვემსახურებით პირველ რიგში ბათუმელ მაყურებელს და შემდეგ უკვე მთლიანად საქართველოს და არა მარტო საქართველოს. გვქონდა ძალიან მნიშვნელოვანი გასვლა საკმაოდ საინტერესო საბერძნეთში.